2020 წლის პირველ ნახევარში ყველაზე მეტად 2% კომერციულ უძრავ ქონებაზე საშუალო ფასი პეკინზეც შემცირდა და კვადრატულ მეტრზე 34.6 ამერიკული დოლარი შეადგინა. 1%-იანი კლება დაფიქსირდა ჭავჭავაძისა და აღმაშენებლის გამზირზე, სადაც კომერციული ფართების საშუალო ფასი კვადრატულ მეტრზე 29.5 და 25.5 ამერიკულ დოლარს აღწევს. Თუ პეკინის ჭავჭავაძისა და აღმაშენებლის გამზირებზე საიჯარო ქირის ღირებულება შემცირდა, რუსთაველის გამზირზე ამემართულებით 4%-იანი ზრდა ფიქსირდება. კოლერსის გუნდში აღნიშნულ ფაქტორს დაბალ სყიდელ თუნარიანი კატეგორიის მოიჯარეების გასვლით ხსნიან. ასევე ამავე პერიოდში მეტი გასაქირავებელი კომერციული ფართი გაჩნდა ისეთ გამზირებზე, როგორებიცაა აღმაშენებელი, რუსთაველი და პეკინი. რუსთაველზე თუ იყო 3% ვაკანტურობა, დღეს უკვე 12% არის. პეკინზე თუ იყო 3% 9% აღმაშენებელზე 10-დან გაზრდილი არის თითქმის 20%-მდე. Ну ჭავჭავაძეზე თითქმის ერთი და იგივე ვაკანტურობა, ანუ ზოგადად რეაბილიტაცია მინდოდა ქუჩის, ამიტომ არარელევანტური შედარება იქნება. ჯამში შეიძლება ითქვას, რომ დაახლოებით 7000 კვადრატული მეტრი დაცარიელდა სავაჭრო ქუჩებზე. Რაც შეეხება ფასებს, ახალი გარეგებები ძალიან ცოტა იდება, თუმცა რაც იდება, ფასში გვაქვს დაახლოებით 25-დან 35%-მდე კლება. Პანდემიის გათვალისწინებით ასევე შეინიშნება ტენდენცია, რომ კერძო სექტორმა ოფისების დახურვა დაიწყო და სამუშაო კაბინეტები ბინებში გადაიტანა. შესაბამისად გაიზარდა დისტანციურად მომუშავეთა რიცხვი. ბიზნეს ცენტრების მფლობელებმა უკვე დაიწყეს თავიანთი მოიჯარეების შენარჩუნებაზეც ფიქრი და ფასები შეამცირეს. ოფის ცენტრების მფლობელები ცდილობენ, რომ მოქნილები იყვნენ თავიანთ პირობებში, ანუ ცდილობენ, რომ შეინარჩუნონ დამქირავებელი და ჩვენი აზრით საკმაოდ სწორი სტრატეგია არის. ფასებს რაც შეეხება დაახლოებით 10-დან 30%-მდე, ასე ვთქვათ, ვარდნა უკვე შეინიშნება. ეს საშუალო შეწონილ ფაზა ჯერჯერობით არ ახდენს გავლენას, იმიტომ რომ თვითონ გარიგებების რაოდენობა საკმაოდ ცოტა არის, თუმცა ეს ოფისის სპეციფიკა არის, საკმაოდ გრძელვადიანი ჯერები, ანუ ახალი განახლებებზე ველოდებით, რომ უფრო მეტი, ასე ვთქვათ, შეწონილი ფასი შემცირდება. Sektorebis mikhadvit rom chavshalot tu vintovebs pandemiamde ijarit agebul partebs gamzirebis mikhadvit svadasva monatsemebia. Magalitad aghmashenebis gamzirze qvelaze metma kvebis obyektma datova parti. Rustavelis gamzirze ijarit agebuli partebis datsarieleba tansatsvlis magaziebma daiqes. Kholo Pekinis gamzirze servisis mimzodebeli kompaniebi gakne. Udzravi khonebis sferos eksperti shota Kuchebze ambobs rom isetma industriebma daiqes komertsiuli partebis datoveba romlebits akamde amimartulebit qvelaze metat sajiroebnen partebs. Tumtsa Kuchebzis განმარტებით, მიუხედავად იმისა, რომ უძრავი ქონების ბაზარი სტაგნაციისკენ მიდის, მაინც რჩება ბაზარზე ისეთი ბიზნესები, რომლებიც კომერციულ ფართებს საჭიროებენ, თუმცა მათი რაოდენობა იმდენად მცირეა, რომ საერთო სურათზე გავლენას ვერ ახდენს. თუნდაც ის ნებადართული რაოდენობა თავშეყრის ან პირობები უკვე ობიექტს, ბიზნესს აღარ აძლევს ისეთ მოგებას, რომ იყადოს ქირა ან დაუტოვოს მოგება, ამის გამო სრულად გაჩერდა და გაუკმდა ძალიან ბევრი ასეთი ყვების ობიექტი, რომლებიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია გაქირავების ბიზნესში. ასევე აი ეს დიდი კომპანიები, მსხვილი კომპანიები, ფინანსური ინსტიტუციები, ვთქვათ, მიკროსაფინანსოები, ბანკები, სიტუაცია არის სტაგნაციისკენ, მაგრამ ამ ყველაფრის ფონზე, მაგალითად, რომ არ ვთქვათ მარტო ერთ მხარეზე რო არ ვისაუბროთ, შეგვიძლია მეორე მხარეზე შეიძლება ეს იყოს სულ პატარა მნიშვნელობის, მაგრამ მაინც. მაგალითად, განვითარდა უფრო მეტად ისეთი ტიპის ობიექტებზე გაქირავება, რასაც ქვია delivery service. რაც შეეხება სავაჭრო ცენტრებს, კოლიერსის კვლევის მიხედვით სავაჭრო ცენტრებში მნიშვნელოვანი ძვრები არ შეინიშნება. ვაკანტურობა ამ შემთხვევაში 2019 წლის მეორე ნახევართან შედარებით მხოლოდ 1%-ით არის გაზრდილი. კოლიერსის გუნდის განმარტებით სავაჭრო ცენტრების ბრუნვა 20-დან 40%-მდე არის შემცირებული. პანდემია კი ყველაზე მძიმედ იმ სავაჭრო ცენტრებზე აისახა, რომელთა მომხმარებლების დიდი წილი ტურისტები იყვნენ.